მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. ტარო ივლისის თვეზე, ივლისის თვე. Რასთან დაკავშირებით იცით? მის დაბრუნებასთან დაკავშირებით მოდით აი ესე. ბევრს აინტერესებს ეს თემა. Კონკრეტული პიროვნების დაბრუნებასთან დაკავშირებით. Რას ფიქრობს, მოდით აი ესე, აი სპონტანურად, აი ესე დავსვათ შეკითხვა. Რას ფიქრობს ახლა ეს ადამიანი? Კონკრეტული პიროვნება ვიზე და თქვენ გეფიქრებათ. Ნახოთ, რას ფიქრობს. Молодინის რეჟიმში არ, ნუ რაღაცას ელოდება. Რაღაცას სიახლეს ელოდება. Ეს ადამიანი ფიქრობს, ფიქრის რეჟიმშია. Ნახოთ, ეს ფიქრები საით მიდის. Გინდათ გაჩვენოთ. Ეს ფიქრები მიდის დასრულებული სიყვარულისკენ. Უпроსურად დასრულებული ურთიერთობისკენ მისი ფიქრები აი მისი ფიქრები და რო გველაპარაკება ჩვენ გვესაუბრება მისი სევდა იცით სევდა ნარევი ფიქრებია რაღაც ურთიერთობასთან დაკავშირებით რომელიც დასრულებულია უკვე აბა ნახოთ რამდენად აქვს ამ ადამიანს სურვილი რომ აღდგეს ახლა ეს ურთიერთობა ნახოთ აბა შევეკითხოთ რამდენად აქვს ამ ადამიანს სურვილი რომ აღდგეს ეს ურთიერთობა დაუბრუნდეთ ერთმანეთს ხო? აბა ნახოთ ერთი. Რამდენად აქვს ამ ადამიანს სურვილი რომ აღდგეს ეს ურთიერთობა? ნახოთ აბა. Ამ ადამიანს აქვს იმედი რომ რაღაცნაირად, რაღაცა სასწაულებრივად შეიძლება აღდგეს ეს ურთიერთობა. იცით რა არის? Თუ ოდნავ მაინც არსებობს სურვილი ორივე მხარეში მაშინ აღდგება ეს ურთიერთობა. Ნახოთ პერსპექტივა, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. აი, აქ უკვე ამოვიდა ესეთი სიტუაცია. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. შვიდიანის კვერთხები ეს არის ღალატი, ეს არის გადგომა, ეს არის ვიღაცის ჩარევა, უხეში ჩარევა. Ну, ай, рагаца ისეთი სიტუაცია, ნახეთ. Ეს არის ენერგიების გარღვევა, ენერგიების მითვისება, ენერგოვამპირიზმი, რაღაც ვიღაცის მხრიდან. Ვინ არის ეს? Შეიძლება ითქვას მესამე პიროვნება, რომელიც არსებობს, რომელიც მენტალურ დონეზე, ფიქრების დონეზე, შეიძლება შეძლო მან აი ამ თქვენი ურთიერთობის დარღვევა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ვიღაც მოშურნე, ბოროტი ან თქვენზე შეყარებული ადამიანი თავისი ფიქრებით მან შეძლო რომ აი თქვენი ურთიერთობა გაეფუჭებინა, თქვენი ურთიერთობა დაერღვია. Არის აქ მესამე პიროვნება, სხვათა შორის და ეხლა მას აქვს ჩაფიქრებული რომ მან გადმოდგას ნაბიჯი და დაიკავოს თქვენი პარტნიორის ადგილი. ნახეთ, აქვს მას ჩანაფიქრია ესე. Უკვე გზაზია შემდგარი, იცით, რომ მან დაიკავოს თქვენი პარტნიორის ადგილი. Ეს ძალიან ისეთი გავრცელებული სიტუაცია. ხო გესმით? აი როცა სამკუთხედზე ვსაუბრობთ ხოლმე, სამკუთხედის თემა. Ეს მესამე პირი, რომელიც ჩაერთვება ხოლმე ამ ურთიერთობაში, ხშირ შემთხვევაში ახდენენ აი ამ დესტრუქციას რა, ამ ურთიერთობის რღვევას. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ იხსნათ ეს ურთიერთობა, ნახეთ? თქვენს ხელთ არის, თქვენ როგორც შემომქმედი, თქვენ როგორც რეჟისორი, თქვენ როგორც ამ ურთიერთობის გადამრჩენი ისე ჩანხართ. Ამ დასტაში, სხვათა შორის, ეს დასტა არის გამონაკლისი, რაც კი მინახავს მე ტაროები, ტაროს დასტები, რომ დამატებულია კიდევ 22 და 23 არკანები. 22 და 23 არკანები, როცა ადამიანს შეუძლია თავისი ზებუნებრივი ძალით, ჩვენ ხომ უფალმა შექმნა, ღმერთმა შექმნა თავის სახათ, ხო, თავის დარად. ჩვენში არის უფალი. ჩვენ შეგვიძლია იგივე რაღაცები, რაც შეუძლია უფალს. ჩვენ შეგვიძლია განკურნება ერთმანეთის საკუთარი თავის დისტანციურად, რაც შეუძლია უფალს. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცხოვრების აგება, ჩვენი ცხოვრების წარმართვა ისე როგორც გვინდა, ისე როგორც შეუძლია უფალს, რომ წარმართოს ჩვენი ცხოვრება როგორც სურს. უფალი ჩვენ გვიცავს, ჩვენ ვიცავთ ჩვენს თავს. უფალი არის ჩვენში. Თქვენ შეგიძლიათ რომ გადაარჩინოთ ეს ურთიერთობა. Მე არ ვიცი, ვიზუალიზაციის ტექნიკა იქნება ეს, ლოცვები იქნება თუ რაც იქნება,
თქვენი განწყობით, თქვენი აფირმაციებით, თქვენი ვიზუალიზაციის ტექნიკით გამოიყენეთ ეს ყველაფერი, ჩართეთ თუ ორ პარტნიორებში, თუ ორივეში არის ნაპერწკალი, სურვილი შერიგების, მოხდება თქვენი შერიგება. Ეს დაიმახსოვრეთ. Მოდით ნახოთ აბა რამდენად არის აი ეს შერიგების სურვილი თქვენს პარტნიორში. Შერიგების, ურთიერთობაში დაბრუნების და ასე შემდეგ, ურთიერთობის აღდგენის, აი ესე ვთქვათ, რამდენად არის სურვილი თქვენს პარტნიორში, რომ ურთიერთობაში დაბრუნდეს. Რომ ნახოთ. ნახოთ, შევხედოთ. Არის. Არის სურვილი და აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. Ნახეთ. კვერთხების მეფე, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ დაბრუნდეს ამ ურთიერთობაში ენატრებით. სიგიჟემდე ენატრებით. ნახოთ აბა ხელის შემშლელი ფაქტორი. თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ მასთან დაბრუნება, ნახეთ. ორიანის კვერთხები. როგორ მოვიქცე, ასე მოვიქცე თუ ისე მოვიქცე, ისე მოვიქცე თუ ასე მოვიქცე, სულ ეკითხებით თავს, თქვენ თავს. თქვენ გინდათ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ ნახეთ რაღაცა ბარიერია. ბარიერი გიშლით ხელს, ნაბიჯს ვერ დგამთ. გიშლით ხელს ის წარსული, რაც არის მოსაწესრიგებელი, რაც არის დასალაგებელი, რაც არის მოსაგვარებელი, ასე ვთქვათ. აქაც, რა თქმა უნდა, თუ თქვენი სურვილი იქნება, მოაწესრიგებთ ამ წარსულს. Მაგრამ თუ თქვენი სურვილი არ იქნება და თუ იზარმაცებთ და თუ იტყვით, რომ ნუ ჯანდაბას იყოს რა ვქნა ახლა, მაშინ ვერ მოწესრიგდება ეს ურთიერთობა. Კიდევ გეუნებით, სიყვარული, ურთიერთობის აღდგენის სურვილი თუ არის თქვენში ძლიერი მუხტი, თქვენ იქნებით ერთად. ნახოთ აბა სამყაროს რამდენად სურს თქვენი ერთად ყოფნა. აქ ჩანს რვიანის ხმლები. თქვენ ჩახართ აი ასეთ სიტუაციაში, ნახეთ, ეს არის მდგომარეობა, როცა ბოლომდე ვერ გადაგიწყვეტიათ, იცით, თითქოს ხელის შემშლელი ფაქტორები გაქვთ, რაღაც აი ნაბიჯი რო გადადგათ და გაბედული ნაბიჯები და რო უთხრათ თქვენს პარტნიორს, მე უშენოდ არ შემიძლია უბრალოდ, რაღაცა გიშლით ხელს. თქვენც გიშლით ხელს, ისიც თავს იკავებს და ამიტომაც ხართ აი ასე. ისიც ფიქრობს, თქვენც ფიქრობთ იმაზე და აბა რა გამოდის. აი ნახეთ თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა ჩანს, თქვენ გსურთ ორივეს ერთმანეთთან შეხვედრა. ეს ისეთი სიტუაციაა, რომ თუნდაც ერთმანეთი დაინახოთ, თუნდაც ერთმანეთს შეხვდეთ, აი ასე, პირისპირ მაგიდასთან, აი ესე, ამითიც კი კმაყოფილი იქნებით. იმიტომ რომ თქვენ ეს მოგცემთ შანს და პერსპექტივას, რომ თქვენ უბრალოდ ერთმანეთს შეხედოთ თვალებში და ერთმანეთს გაუმხილოთ ბოლოს და ბოლოს, ვინ ხართ ერთმანეთისთვის და რა გზნობები გაქვთ ერთმანეთისთვის, ხო? ნახოთ აბა თქვენი მომავალი ერთად ყოფნა, შევხედოთ. თქვენი ერთად ყოფნა სამომავლოდ. სანამ ამ შეკითხვას დავსვავდეთ, მე კიდევ მაინტერესებს, რა იცით, ენერგიები, რა ენერგიები ტრიალებდა თქვენ შორს. აი ხო არის ბოროტი და კეთილი ენერგიები, ხო? აი რაღაცამ ხო შეგიშალათ ხელი და რა იყო აბა ის? რა ენერგიები იყო ის? რამაც შეგიშალათ თქვენ ხელი? აბა ნახოთ. აი აქ მინდა შევეკითხო ამ შეკითხვაზე რუნების ტაროს. ეს ცოტა ისეთი ტარო, რომელიც ენერგიებთან დაკავშირებით ძალიან ზუსტ ინფორმაციას იძლევა. რა იყო ის ხელის შემშლელი ფაქტორი, ის ენერგიები, რამაც თქვენ შეგიშალათ ხელი? ნახოთ. დააკ. ათიანის ხმლები ამოვიდა. სულიერი მდგომარეობა, სულიერი კრიზისი, სულის ტკივილი, ამას შეხედეთ. რა იყო ის, რამაც თქვენ ხელი შეგიშალათ? მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალ წინ ვიღებდი ყველა არკანს აბსოლუტურად. ასეთ რამის არცეთი ტაროლოგი არ გააკეთებს, შემოკარგებო. ყველა იღებს რაღაცა ჩუმად კითხულობენ რაღაცა თავისთვის რაღაცებს და მორჩა. ასე მთავრდება ვიდეო. ასეთ რამეს არავინ არ გაჩვენებთ, რომ ესევე ამოიღოს და გაჩვენოთ და თან გაგეშიფროთ. ეს არის კრიზისი, სულიერი კრიზისი, ურთიერთობის კრიზისი. თქვენ შორის საჭირო იყო რაღაცა მცირეხნიანი დაშორება, რომ ჩამცხრალიყო უბრალოდ აი ეს ვნება, ეს მუხტი. მაგრამ რაღაცა გადაჭარბებით მოხდა. აი
თქვენ თვითონ გააფუჭეთ ეს ურთიერთობა. გადაჭარბებულმა გრძნობებმა გააფუჭა ეს ურთიერთობა. Magar qualtvis sheileba qualapris shvela da qualapris gadarchena. Tavaria survili iqos, kho? Tavaria iqos survili da qualapers shechlebs adamiani. Vnakhot tkveni survili, piradat tkveni survili, rom gadarches es urtiertoba da moxtes tkveni sherikeba. Tkveni survili. Tkveni survili, ak chans 4-ianis monetebi. Nahet, molodinis regim și hartuken acuirdebit situația, elodebit rodis raikneba. Abav nahot, misi survili, rom ahtgese surtiertoba. Misi survili, rom ahtgese surtiertoba. Nahot. Misi survili, isu prochkarops. Isu prochkarops, rom mohtest kveni sherigeba. Dav nahot. Isu prochkarops rom mohtes tkveni sherigeba, magram ra aris, nakhet, tuzis tasebi amovida, es aris uzarmazari grznobebi, uzarmazari grznobebi, da modit nakhot, mashin ragat oigaveps tavs. Diah, titkos ekhla tkven gashorebt ragatsa, ragatsa situatsia gashorebt nakhet, ai am realobidan, tkveni urtiertobidan, gashorebt ragatsa didi გზა, დიდი დისტანცია და თქვენ ფიქრობთ და ეძებთ აი ამ გზას, რომელიც იქნება უმოკლესი გზა, რომ თქვენი შეხვედრა მოხდეს, თქვენი დაკავშირება, თქვენი ურთიერთობის აღდგენა მოხდეს. Ორივე ხართ, უფრო თქვენ ხართ გააქტიურებული და ის კი უფრო პასიურ მდგომარეობაშია, მაგრამ უფრო ფიქრობს, ის უფრო ფიქრის რეჟიმშია, თქვენ უფრო აქტიურობთ. Ღმერთმა ქნას, რომ მოხდეს თქვენი შერიგება თქვენი ერთად ყოფნა ღმერთმა ქნას, რომ დამშვიდდეს ამ ორი ადამიანის გული და სული. Აი ჩემო კარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ივლისის თვეზე და მე მგონი ვისაუბრე მხოლოდ ურთიერთობაზე. Იმდენად წამიღო აი ამ რაღაცა ინფორმაცია მოდიოდა და მოდიოდა. Ივლისის თვეზე უნდა მესაუბრა ყველაფერზე და ვისაუბრე მარტო პირად ურთიერთობაზე. Მაპატიეთ. მაპატიეთ, ჩემო კარგებო, არადა მართლა ისეთ აზარში შევედი. Კარგით, ნუ რაც არის არის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და აი ესეთნაირად გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაბეთ. Თითოეული თქვენი მადლიერება, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ვისაუბროთ. ვისაუბროთ და თან გავშალოთ ტარო. Თუ გინდათ მარტო ვისაუბროთ ფსიქოლოგიურ თემებზე. Აი ასე, თქვენ დამშვიდებით, დაწყნარდებით, დავიხმართ ტაროს, ჩავეკითხებით, თქვენ ჩაეკითხებით და ასეთნაირად გაიგებთ იმას, რაც გჭირდებათ თქვენ დღეისათვის, თქვენი სულის გადარჩენისთვის, თქვენი სულის სიმშვიდისთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც, რაც ეს ძალიან ბევრს ჭირდება. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.